პირბადე მე მგონია რომ არაფერს არ იკავებს ვირუსი თუ არსებობს მაინც გადაედება პირბადე არის უბრალოდ დაჟა ადამიანის იმიტომ როდესაც სუნთქავს ადამიანი და ეს ამონა სუნთქი ისე ორგანიზმს უბრუნდება ამით უფრო იწამლება ადამიანი ჩემი შეხედულებით ჩემი აზრით არ უნდა იკრძალოს რომ ანუ თავდაცვის მიზნით მაინც საჭირო ატარება იქიდან გამომდინარეა რომ ცხელი ამინდებია სეზონი დგება უფრო ცხელი თვეებისკენ გადავდივართ აი ამ კუთხე თუ შევხედეთ მართლა საჭიროა აი ხა მიკეთია და ჰაერი არ მოყფნის ამ კუთხე თუ შევხედეთ თორე აი ხა ჩვენი თავდაცვის მიზნით ჯობია რომ ისე ვიყოს ანუ ორი კუთხით შეიძლება ეს განიხილოს რა ვიცი როგორც ჯობია არ ვიცი ახლა იმდენად გართულებულია და იმდენად მოედო ეს ეპიდემია რომ ალბათ საშიშროებაც არის თუმცა ხა ქრია სივრცეში ცოტა არაკომფორტულია პირბადე და არ ვიცი ეს ეპიდემიაზეა და დამოკიდებული ძირითადად რამდენი ხანი იქნება ეს თან ახლა სავარაუდოდ გამძაფრდა და არ ვიცი თვლი რომ ჯერჯერობით უნდა იყოს ალბათ თუ საშიშროება გვაქვს არ უნდა იკრძალოს და თუ უკვე აღარ ასაშიშროება რა თქმა უნდა რა ვიცი თაბა ყველა დაშინებულები ვართ მაინც ფიქრობ რომ უნდა მოიხსნას იმიტომ რომ ვინც კიდე არის ყველა ზღაბავზე უკეთია ეს პირბადე და ბევრს არაფერს არ შრობა ესა ფიქრობდა რა ალბათ უნდა იკრძალოს არა არა უნდა იყოს სამსაჭირო უნდა იყოს არ მინდა ეს უკვე და დავიღალეთ რა ნორმალური სუნთქვა მინდა თუ უნდა იკრძალოს არა არ უნდა იკრძალოს კი უნდა იკრძალოს ძალიან შემაწუხებელია და ღია სივრცეში არ მიმაჩნია მგონი არ უნდა იკრძალოს ჯერ ადრეა იმიტომ რომ პანდემია ჯერ როგორც ვიცით არ არის დამთავრებული და მგონი ჯერ უნდა გაგრძელდეს მე ვთვლი საჭიროთ ჯერჯერობით რომ უნდა ვატაროთ სანამ ეს პანდემია ბზინვარებს ჩემი აზრით რა ვიცი უნდა დაუცოთ ერთმანეთს და გაუცხილოთ პირველ რიგში საკუთარ თავს და უნდა ვატაროთ ყველა უნდა აიგრძალოს იმიტომ რომ დისკომფორტს უქმნის ხალხს რა და თუ ჩატარდება ვაქცინაცია ეს იქნება საუკეთესო გამოსავალი ვერ გეტყვით როცა საჭიროა აიგრძალოს და როცა არ არის საჭირო არ უნდა აიგრძალოს